გზასაშიშროების გამო ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზის გუდაური-კობის მონაკვეთზე. ამავე გზის 134 და 135 კილომეტრებზე ავტოტრანსპორტის მიმოსვლის დროს იკრძალება მათი გაჩერება. ასევე ინტენსიური თოვლის გამო ქუთაისი-ტყიბული ამბროლაურის საავტომობილო გზაზე აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. გამოცხადებული არის გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ ზვავსაშიშროების რეჟიმი გუდაური-კობის მონაკვეთზე, რის გამოც ამ ეტაპზე აღნიშნულ მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა არის შეზღუდული. რაც შეეხება გუდაურის საკურორტო ცენტრამდე მისასვლელ გზას, ავტოტრანსპორტის მოძრაობა ამ ეტაპზე შეუფერხებელია. ადგილზე არის მობილიზირებული რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისი სამსახურები, რომლებიც აკონტროლებენ სამუშაოების მიმდინარეობას. რაც შეეხება დანარჩენი მიმართულებით, ყველა საუღელტეხილო მონაკვეთზე ამ ეტაპზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა არის შენარჩუნებული. პოლიცია.